მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გამოშვებას Top News. ევროპარლამენტმა დღეს რეზოლუცია მიიღო, რომლის მიხედვითაც საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებები მანამ არ გაგრძელდება, სანამ საქართველოში რუსული კანონი ძალაში იქნება. გარდა ამისა, ევროპარლამენტმა მხარი დაუჭირა ორივე შესწორებას, სადაც საუბარია ბიძინა ივანიშვილის სანქციებზე და მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებაზე. გადაწყვეტილება დღეს გახდა ცნობილი. გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით, შესწორებული და მხარდაჭერილი რეზოლუციის მიხედვით, ევროპარლამენტი მოუწოდებს ევროკომისიას შეაფასოს აგენტების კანონის გავლენა საქართველოს მიერ სავიზო ლიბერალიზაციის კრიტერიუმების შესრულებაზე, განსაკუთრებით ფუნდამენტური უფლებების ნაწილში, რაც ევროკავშირთან სავიზო ლიბერალიზაციის პოლიტიკის უმნიშვნელოვანესი კომპონენტია. რეზოლუციას მხარი 425-მა ევროპარლამენტარმა დაუჭირა. წინააღმდეგი 25 იყო და თავი 30-მა ევროპარლამენტარმა შეიკავა. ახალციხეში შოთა რუსთაველის ძეგლის მიმდებარედ სასმელი წყლის შადრევანი მოანგრიეს. ვრცლად ნახოთ ვიდეო. ახალციხეში შოთა რუსთაველის ძეგლის მიმდებარედ სკვერში სასმელი წყლის შადრევანი კვლავ მოტეხეს. ფაქტის ამსახველი ფოტო Facebook ჯგუფში ეს სამცხე ჯავახეთია გავრცელდა. უკვე მე რამდენი დაფუჭებთ, არ გრცხვენიათ? იმის მაგივრად, რომ გაკეთებულს გაუფრთხილდნენ, ლეწავენ. მოვლის მაგივრად ანადგურებენ, წერენ სოციალურ ქსელში. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც შადრევანი დააზიანეს. მიმდინარე წლის 19 მარტს კონსტრუქცია ასე გამოიყურებოდა. ახლა კი სრულად მოტეხილი და დაზიანებულია. რამდენად მოჰყვა ვანდალურ შემთხვევას რეაგირება ახალციხის მერიის მხრიდან და რამდენად ეფექტურად მუშაობს 90-ზე მეტი სათვალთვალო ვიდეოკამერა, რომლებიც მერიამ გასულ წელს იყიდა და ქალაქის ქუჩებში დაამონტაჟა. მერისგან პასუხის მიღებას უკვე მეორე დღეა ველოდებით. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მე-6 კორპუსში რუსული კანონის შესახებ შეხვედრა გაიმართა. ვცლად უნახოთ ვიდეო. ჩვენ ვიყავთ, ასე ვთქვათ, ფრთხილები, ვიყავით მათი პერსპექტივიდან პოლიტკორექტულები და ამ ღონისძიებას დავარქვით გამჭვირვალობის კანონის შესახებ პანელური დისკუსია. მე ბოდიშს ვიხდით, რომ ამ შეცდომაში შევედი და მე ვფიქრობ, რომ ეს არის შეცდომა, ვაგიარებ ამას. ეს არ არის პანელური დისკუსია გამჭვირვალობის კანონის შესახებ, ეს არის პანელური დისკუსია რუსული კანონის შესახებ. ეს. ასე რომ რავიცხოთ სახელწოდებით, მეც არ ვერაფრით დავარქვა ამას, იმას, რაც ჩვენ ტანენ თევანდალურ დღეს ქვია ხო გამჭვირვალობის შესახებ კანონი. და ვერც მაინც და მაინც რუსულ კანონს დავარქვა, იმიტომ რომ ეს არის რუსულზე უფრო რუსული კანონი და ეს არის ანტიქართული კანონი. დავიწყოთ იმით, რომ თქვენ ვერ ნახავთ სხვა ანალოგებს, რომელსაც მათ შორის მარშალი გუნდი ახსენებს. თვით პუტინის რუსეთი არიღებდა თავად დაფინანსებას ქვეყნებისგან, რომელსაც ეძახდა უცხო ძალას. ამაზე უფრო ზერუსული კანონი არ არსებობს დედამიწაზე, როგორიც ახლა დღეს ჩემს წინ და არაერთგზის მაქვს წაკითხული. ეს კანონი, მეგობრებო, ეხება მხოლოდ ქართულ ენოვან მედიებს. ჩვენი აი ამ კანონის დამწერი ფიქრობს, რომ უცხო ძალის ინტერესების გატარება მხოლოდ ქართულ ენაზე ხორციელდება, საერთოდ რუსულად ის არ შეიძლება მაგალითად განხორციელდეს. ხო, საინტერესო მიდგომაა, ასე როგორ უნდა დაწერო კანონი, რომ მხოლოდ ქართულ მედიებშია. ძალიან ბრუტალურია სწორედ მედიური ნაწილი, იმიტომ რომ ის არ ზღუდავს არანაირ იურიდიული პირის სახეობას. ის ეხება ყველანაირ პირს, მათ შორის ფიზიკურ პირს, რომელიც ინდმეწარმეთ ან მცირერმეწარმეთ დარეგისტრირდა, YouTuberებს, Facebook-ს, რაღაცებს, TikTok-ებს, ყველას ეხება ეს კანონი. წერია რომ ეს არის უცხოეთის რომელიმე სამთავრობო დაწესებულება შეიძლება იყოს. თქვათ, არის იქ ფიზიკური პირი შეიძლება იყოს და ერთი ძალიან მთავარი რომ რომელიც დაფუძნებულია როგორც უცხოეთში კი რომელიმე ქვეყნის სამართლის, ისე საერთაშორისო სამართლის მიერ. ეს რას ვიგებთ ესე იგი? მაგალითად ისეთი ორგანიზაცია როგორც არის გაერო, როგორც არის UNESCO და ასე შემდეგ, სულ თავისუფლად შეიძლება გამოცხადდეს უცხოური გავლენის აგენტად. ხო, ეს ამის თეორიული დაშვება ამისა.
ესე იგი, გამოცხადდება ის დაწესებულება, რომლის მეშვეობით რომელიც აღიარებს საქართველოს სუვერენიტეტს და მან მისმა ცნობამ განაპირობა საქართველოს დამოუკიდებელ ფერმად არსებობა. რომანე ღერებინა თქვა გაერო საქართველოს დამოუკიდებლობა 90 წლებში შეიძლება ბევრი გებძოვა, მაგრამ არაფერი ძალიან ბევრი ქვეყანა ასეთი იბძვის ამისათვის დამოუკიდებლობას, მაგრამ არ აღიარებენ, მაგრამ ეს არ არის აღიარებული ქვეყანა. სადღაც 20 წელიწადში 25 წელიწადში ერთხელ ხდება ესეთი რაღაცა. ჩვენ თუ ეხლა ეს არ გამოვიყენეთ შესაძლებლობა, თქვენ ჩათვალეთ რომ უკვე აი ეს ზღვარი არის ძალიან კაფიო, სად უნდა იყოს საქართველო? საქართველო გახდება ევროკავშირის და თქვა დასავლეთის ნაწილი თუ აღმოჩნდებით ისე პოსტსაბჭოთა ჭაობში, სადაც ჩვენ მიგვათრევენ, ხო? ეს კანონი აპრიორი მეგობრებო, ეს ამშონ სიტყვაა. ეს კანონი აპრიორი ეწევა სამხრეთ საზოგადოების ორგანიზაციების და კრიტიკული მედიის მარგინალიზაციას, სტიგმატიზაციას. ეხლა კი თქვა რომ აქ ამოიღეს ეს ამოიღეს ტერმინი აგენტიო და არათა მნიშვნელობა არ აქვს, ესე იგი გამოყენებულია აბსოლუტურად აგენტის სინონიმი უცხო ძალის ინტერესების გამტარებლად. ანუ მარგინალიზაცია ხდება უკვე სახელდებით. 2015 წლის იანვარში პირველად გააჟღერა ბიძინა ივანიშვილმა და ვაციტირებ მას, რომ სამოქალაქო საზოგადოება ძირს უთხრიდა ქვეყნის იმიჯს. აი ამ სიტყვებით. და მაშინ იყო რომ 2015 წლის იანვარში 55 არასამთავრობო ორგანიზაციამ ოფიციალური წერილით მიმართა საქართველოს მთავრობას, რომ არ დაეშვათ ბიძინა ივანიშვილის მხრიდან სამოქალაქო საზოგადოებაზე შეტევა, რადგან ბიძინა ივანიშვილის პოზიცია არ იყო კერძო ინდივიდის პოზიცია, არამედ ქვეყნის არაფორმალური მართვალის პოზიცია. ანუ ზუსტად 10 წლის წინ სამოქალაქო საზოგადოებამ პირველად გააჟღერა გზავნილი, რომ ქვეყანაში ადგილი ჰქონდა ოლიგარქიზაციის პროცესს და ერთპიროვნულად ერთი ადამიანი წყვეტდა სამთავრობო ასე ვთქვათ, სამთავრობო პოლიტიკას, ხო, და ტაქტიკას საზოგადოებასთან მიმართებაში. ახლა კი ტრადიციულად გიტოვებთ ამბებს ოკეანეს მიღმა. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვევით ჩვენს ვებგვერდს toktv.gr და Facebook გვერდს toktv. მადლობთ რომ გვიყურებთ. შეხვედრამდე. პრეზიდენტი ჯო ბაიდენის კრანტონში ამ სახლში გაიზარდა, ამერიკის ჩრდილო-დასავლეთში მუშათა კლასით გარემოცულ სამეზობლოში. საკუთარი რიგითი ამერიკელის წარსულის ხაზგასმისას ბაიდენი ამბობს, რომ მისი ოპონენტი დონალდ ტრამპი რეალობასაა აცდენილი. ის ეკონომიკას მარალაგოდან შეხურებს, სადაც მდიდარ მეგობრებთან ერთად შეძლებულ ფენაზე მორგებულ ეკონომიკურ პოლიტიკას ამჯობინებენ და მშრომელ ოჯახებს 40 წელზე მეტია იმედს უცრუებენ. სკრანტონის ფასეულობები თუ მარალაგოსი ეკონომიკა მიკაზე ეს ორი კონკურენტული ხედვა სამართლიანობაზე ფუნდამენტურ კითხვებს აჩენს, რაც ჩვენი საარჩევნო კამპანიის ყურადღების ცენტრშია. როცა ტრამპმა თეთრი სახლი დაიკავა, ეკონომიკა გაცილებით ძლიერი იყო, უმუშევრობა კი 3.5%-ს არ აღემატებოდა. მაშინ ყველა ბედნიერი იყო, ფული ჰქონდათ, ყველა კარგად იყო. თუმცა COVID პანდემიის დროს ტრამპის პრეზიდენტობის ბოლო წელს უმუშევრობა 14.7%-ზე ავიდა. გასულ თვეში უმუშევრობის მაჩვენებელი კვლავ 3.8%-ზე იყო ჩამოსული. ის რაც ჯო ბაიდენმა ეკონომიკისთვის გააკეთა, საუკეთესოა, რაც კი გვქონია, ყველაზე დაბალი უმუშევრობა. კრიტიკოსებმა ბაიდენის მიდგომას ბაიდენომიქსი შეარქვეს, რაც პრეზიდენტს არ აღიზიანებს, რადგან მისი თქმით ის რიგით ამერიკელებს ემსახურება. ამერიკის ეკონომიკა ჩემი გადასახედიდან საშუალო კლასიდან იწყება, იზრდება და მაღლა მიდის. ამ გზით საშუალო კლასი ძლიერდება, ღარიბებს კი მეტი შანსი ეძლევა. ბევრი თანხდება იმაზე, რომ ინფლაცია ძალიან მაღალია, იმის მიუხედავად, რომ მან 2022 წლის პიკის შემდეგ კლება დაიწყო და ახლა 3.5%-ზე ჩამოვიდა. ამერიკელი ამომრჩევლები ინფლაციას და სიძვირეს ბაიდენს აბრალებენ. ამერიკელ ამომრჩევლებს უნდა აუხსნათ, რა ჯანდაბა ხდება, რადგან ისინი უყურებენ საზღვარს, უყურებენ ინფლაციას და ეკონომიკას, რომელიც საშინელ დღეშია.
პრეზიდენტობის დროს ტრამპი უპირატესობას ამერიკაში წარმოებულ პროდუქციას ანიჭებდა და ამას ახლაც უსვამს ხაზს თავის საარჩევნო კამპანიაში. აქ ის მექსიკაში დამზადებულ მანქანებზე საუბრობს. 100%-იან ტარიფს დაუწესებთ თითოეულ მანქანას, რომელიც შემოდის და ამ მანქანებს აქ საერთოდ ვეღარ გაყიდით. ბოლო გამოკითხვების მიხედვით ამერიკელების უმეტესობა ფიქრობს, რომ ეკონომიკას ტრამპი უკეთ გაართმევს თავს, ვიდრე ბაიდენი. კეროლინ პრეზუტი, მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.